ტრადიციულად თიკა წერეთელი შემოგვიერთდება სასარგებლო რჩევებით მშობლებისათვის, ასე ქვია მის რუბრიკაზე. მოდით ერთად გავიგოთ რა როგორ ზიანს აყენებს ჩვენს შვილებს თანამედროვე ტექნოლოგიები, ფილმები, მულტფილმები, რომელსაც ისინი უყურებენ, საშინელებათა ჟანრი. მოკლედ ამ ყველაფერზე თიკა წერეთელი ისაუბრებს. თიკა, მოგესალმებით. მოგესალმებით, კომპიუტერი თანამედროვე ეპოქის ნაწილია და ჩვენ ამას ვერ გავექცევით, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რა დოზით, რა ასაკიდან არის შესაძლებელი ბავშვი დაუმეგობრდეს კომპიუტერს და რამდენ ხანს შეიძლება დარჩეს კომპიუტერთან და გაჯეტებთან. ასევე ვისაუბრებთ მის სასარგებლო თვისებებზეც. ახლა კი ვნახოთ გამოკითხვა, მე ბავშვები გამოვკითხე და ვნახოთ რას უყურებენ ისინი და რითი ერთობიან, როდესაც კომპიუტერთან სხედან. YouTube-ზე ვარ ხოლმე ძირითადად და უყურებ ხოლმე ვიდეოებს. მე ვთამაშობ Need for Speeds, Minecraft-ს, ასევე GTA 5-ს და Assassin's. არ ვთამაშობ კომპიუტერებს, იმიტომ რომ ჯერ ჩემთვის აკრძალულია. მიყვარს მე აი გოგოებს რო კაბებს ვაცმევ, პრანჭავ, ტორტებს რო ვაკეთებ. Far Cry ქვია ერთ თამაში. მანდაც იგივეა, ოღონდ დინოზავრები არიან, ძველი დროა. და მანდაც შემშინებია პირველად რო უყურებ, მაგრამ აღარ შემეშინდა. თამაშებში რაღაცა ბევრი არ მომწონს, მაგრამ უფრო YouTube-ში შესვლა მომწონს და რაღაცებს ყურება. ძირითადად უფრო სოციალურ ქსელებში ვარ. მომწონს თამაში 2-3 ბოქსია. იმა ცოტა საშიშია 4 წელზე მოდ ბავშვებისთვისა. შიგნით ბევრი სისხლებია. არც კომპიუტერი არ მაქვს და ბუქში ჯერ ნოუთბუქში ჯერ აღზარულია თამაშები. როცა ჩემი დეიდაშვილებს უყურებ როგორ თამაშობენ, თუნდაც ბიჭურ თამაშებს ამ მანქანებზე და იმებზე მეც მინდება და არის ხოლმე რაღაც გამონაკლისები, როცა ვთამაშობ. GTA 5-ში მაგალითად შეგვიძლია ყველაფრის გაკეთება, არის მისიები, რომლებიც უნდა შევასრულოთ და სხვა რაღაცებიც არის მოსეთები. რეალობას ძალიან გავს, გრაფიკა აქვს კარგი. ადამიანები გამოდიან, იარაღი გაქვს და ესვრიან. და ამაში არავის არ შეეშინდება, ჩვეულები ვატარებ მანქანას. ამ თამაში მომწონს, რომ მანქანა არჩევ როგორი მანქანა გინდა. ჩემი საყვარელი მულტფილმის გმირებიც არიან. აი ცოტა უცნაურად იქცევიან და ბრაზდებიან ერთმანეთზე. მიახავს ესეთი ვიდეოები, მაგრამ არ მომწონს უფრო. ერთხელ ანუ დეწასული იყო და ვითამაშე ძალიან დიდი ხანი და 3 საათი უნდა დამავიწყდა. მე კომპიუტერულ თამაშებს უთმობ დღეში 1 საათს. აი ასეთია ჩვენს ბავშვობაში ჩვენ ეზოში ჩასვლას გვიკრძალავდნენ ხოლმე დიდი დოზით ახლა კიდე მშობლები ეხვეწებიან ხოლმე ჩადიშვილო კი ბარ პოზიციაში ვარ ნამდვილად თუმცა მე ძალიან ბევრ პლუსს ხედავ ამ გაჯეტებში აუცილებლად არის გაჯეტებში პლუსი მაგრამ ისე როგორც ყველაფერში ზომიერებაა საჭირო და იმის შესახებ როგორ დავიცვათ ზომიერება და როგორ მოვიქცეთ ბავშვებთან მიმართებაში როდესაც ისინი სხდებიან უკვე კომპიუტერებთან და ზოგჯერ არიან უმართავები აი ამას რომ არ შედეგი რომ არ მივიღოთ უკვე ჩვენს ეთერში ისაუბრებს ფსიქოლოგი თამარ ფაცაცი ეს ჩერის კუთხიდან ჩაგვერთვება ჩერი ამჯერად გვთავაზობს ხსნადი ყავის ფართო ასორტიმენტს აი მომემართება ჩვენსკენ ქალბატონი თამარი ალბათ მე მგონი დღეს მე ოპოზიციაში ვიქნები თქვენთან გაჯეტების ჩვენ არა ვართ ოპოზიციაში ჩვენ ვართ ჯანსაღი მოხმარების მოგესალმებით ნანიკოს შვილის და ჩვენი შვილების ასაკი რო განსხვავდება ალბათ შეიძლება მაგიტომაც ვართ განსხვავებულ პოზიციაზე მოგესალმებით თამარ რა რისკებთან გვაქვს საქმე როდესაც დიდი დოზით არის ბავშვი გაჯეტებს და კომპიუტერთან. პირველ რიგში ყველაზე ადრეული რისკი, რომელთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, არის მეტყველების განვითარება. როდესაც პირველი დრო, როდესაც ბავშვს აძლევენ ჩვენს და რა ასაკში აძლევენ პირველად? როდესაც შეუძლიათ უკვე ხელში დაჭერა. მე ყველაზე ადრეული მინახავს 6 თვის ბავშვი.
მასში არ შეუძლია რაღაცებზე კნოპკებზე დაჭერა, მაგრამ თვითონ smartphone-ის ჭერა შეუძლია ხელში. თუმცა დამეტყველებად რომ რათვის ბავშვი უკვე ისე შედის და გამოდის და თავისით манипулირებს წერს. ხშირად ამბობენ მშობლები ჩემი შვილი ისეთი ნიჭიერია, ყველაფერი უცებ აიწვისა. უხარიათ ეს, ძალიან უხარიათ ხოლმე, მაგრამ გასაგები არ არის გასახარებელი. არ არის გასახარებელი ნამდვილად, იმიტომ რომ ბავშვს ეს რეალურად მშობელთან კომუნიკაციას უცვლის. ანუ როდესაც ჩვენ უნდა ვესაუბროთ ბავშვს, მასთან თვალით კონტაქტი დავამყაროთ, ანუ ბავშვი სწავლობს ჩვენთან ურთიერთობით, ჩვენთან შეხებით და არა smartphone-თან კომუნიკაციით, ან კომპიუტერთან კომუნიკაციით. ანუ მას არ აქვს იმის აუცილებლობა, რომ უპასუხოს smartphone-ს ან კომპიუტერს და შესაბამისად პროგრამები, სადაც გეპასუხება მაგრამ მაინც ვერ შეცვლის ეს მშობელთან კომუნიკაციას. და ერთადერთი რასაც ბავშვი აკეთებს, ეს არის თითით რაღაცების ცაცული. რა უნდა გააკეთოს მშობელმა, მაგალითად ჩემს მეგობრებს ყავს დაახლოებით იმასაკის 12-13 წლის შვილები რამხელაც ლილოა და ვერასოდეს ვერ მიხვდები მათ ოჯახში თუ ბავშვები ცხოვრობენ, იმიტომ რომ ორივე სხედან აი ასე სადილობენ, აი ასე ბანაობენ და აბსოლუტურად არ არის წუთი გარდა იმისა, როცა ძინავთ რომ მობილურს არ. ეს არის პრობლემა თითქმის ყველა ოჯახში უკვე. ანუ პატარებშიც კი ჩემი არის 7 წლის და უკვე გვაქვს ეს პრობლემა. პატარა ჩანარს გავაკეთებ. სწორედ აი ამასთან ურთიერთობით ჩემმა შვილმა იმხელა განათლება მიიღო და მას ისეთ თემებზე აქვს ინფორმაცია, რომელსაც ვერც მე ვერ მივაწოდებდი, ვერც საშუალო სკოლა და ვერც 200 რეპეტიტორი რომ ამეყვანა. შენ გაკიმართლა, შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაციაც ნახოს, რომელიც არ უნდა. მე მგონია რომ ყველა ბავშვი ისინი არა მარტო თამაშობენ, არამედ ინფორმაციას პრობლემა აღარ რამდენ დროს ატარებს ბავშვი კომპიუტერთან. ეს უტყუარი არის, რომ დადებითიც არსებობს ამაში, ვერ ვიტყვით გადაჭრით, რომ ეს აბსოლუტურად ნაუგზაოდ, უბრალოდ ზომიერების დაცვა არის აუცილებელი. ეს არის კონტენტი, რასაც ვაწოდებ და შინაარსობრივი მხარე. ანუ პატარობაში 2 წლამდე კატეგორიულად ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ არ გავაკაროთ ბავშვი. შემდეგ რა დოზით? შენ 2-დან 5 წლამდე ეს არის 1 საათი მაქსიმუმ. სასურველია რომ განაწილდეს თქვა 9 საათი დღისით, 9 საათი უფრო მოგვიანებით, მაგრამ არა ძილის წინ. არა ყვების დროს. ბავშვთვის ყვება არ უნდა ასოცირდებოდეს smartphone-თან. ანუ ეს ბავშვები ძალიან ადვილად ამყარებენ ასოციაციებს. ხშირად ართობენ, ცდილობენ გაართონ და ისე ბავშვი საჭმელს ჭამდეს რაღაც ჯანსაღ გარემოში, ხშირად შეგვიმჩნევია ალბათ, რომ შევდივართ რესტორანში, კაფეში, ალბათ ჩვენს გაგვიკეთებია იგივე, რომ ბავშვი ოღონდ წყნარად იჯდეს, ოღონდ ვინმემ რამე არ თქვას, რომ ჩვენ ძველი შვილი ყავს და არ შევაწუხოთ გარშემომყოფები და ვაძლევთ smartphones, იჯდეს წყნარად და ჩვენ კომფორტულად ვიჯდეთ. მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ 21 საუკუნეა გაჯეტების, არ ვიცი ალბათ, ერა არის, ამის გარშე ფაქტობრივად ცხოვრება შეუძლებელია. აქ ვყიდულობთ, აქ მეცადინეობთ, აქ კომუნიკა, აქ ვთხოვდებით, აქ მოყავს ცოლები და რატომ უნდა აუგზავნოთ ბავშვს? თუ კი ბავშვი 24 საათი ჭამს, რომელი ჯობია ჭამდეს 24 საათი და იქ ხარჯავდეს ენერგიას თუ იჯდეს და ინფორმაციას ნანიკო, აი ეს შეიძლება კონტრარგუმენტს ვიტყვი, ეს ხომ უკონტროლოს ურცია ინტერნეტი და უკონტროლოა მასივარი, უკონტროლოა ეს. ნანიკო, ხალხ ბავშვები თვითმკვლელობით ამთავრებენ ზოგადად. ერთ მაგალითად, მაგალითად ჩემს შვილს შეხვდა ვიდეო, რომლის შემდეგაც ჰქონდა სერიოზული პრობლემები, ვერ იძინებდა შეეშინა. მიუხედავად იმისა, რომ მას არ აქვს ეს საშიში თამაშები და YouTube და ასე შემდეგ. YouTube-დან უბრალოდ, როდესაც საბავშვო არხზე ვიყავით, ამოაგდო ისეთი ვიდეო, რომლის ნახვის შედეგად უბრალოდ შიშები დაეწყო და სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, ეს ხო ზიანია. კონტრარგუმენტი ერთი, ქართული ზღაპარი არის ერთი, რომელსაც რეკლამის შემდეგ მოგიყვებით. მოკლედ, სწორედ ამ ზღაპარს მე არ ეძინა ჩემს შვილს ძალიან ბევრი წელი და ვცდილობდით რომ გაგვერკვია რატომ. ნამდვილად იყოს, ახლა რეკლამაზე გავდივართ და ამ თემებზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს რეკლამის შემდეგ. ძალიან დიდი ხანი და სამსადნო დამავიწყდა. ზიანი, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებს მოაქვს. აფერხებს თუ არა გაჯეტების ინტენსიური მოხმარება, მეტყველებას და რა კავშირი აქვს მოზარდის შიშებთან საშინელებათა ჟანრის საბავშვო ვიდეოების და ფილმების ნახვას. ფსიქოლოგის რეკომენდაციები რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. გზასიმინდის ყანიდან ევროპის ჩემპიონატამდე. And a gold medal for Georgia, Rama Silagaba. 18 წლის მარტვილელი ბიჭის დაუჯერებელი ისტორია იმედის დღეში.
იმედის დღე პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას თიკა წერეთელი სასარგებლო რჩევები მშობლებს რა უფრო სახიფათოა თანამედროვე თამაშები თუ იზღაპრები რომელსაც მე მიკითხავდნენ მაგალითად ერთი ბარტყი გადმომიგდე თორემ ცულს მოვიდან ცუნცულასა ხელეცოს და წალდუნასა ხეს მოვჭმდა ხეზირსასა შეჩეკჭამდა შეიშუსასა ტიროდი მთელი ბავშვობა ჩემი შვილი შოქში იყო ამაზე და ეგონა რომ მეც უნდა ჩავუგდო ვიღაცას თავისი თავი იმიტომ რომ მეც დედა ვარ და შვილია და ამას ვერაფრით ვერ იჯერებდა იმდენი საშინელი რაღაცა და მანანას ის რა ქვია ქურდი რომ პარტერში უნდა მოეძებნათ და ერთხელ მე აღმოჩნდი ის ქურდი და რამხელა ტრამვა მიიღე ნუ ეს რა 1000 უბედურება იყვადრა მაგრამ ეგ იმას ხომ არ ნიშნავს რომ დღესაც უნდა გავიმეოროთ ჩვენ ეს ყველაფერი ხო ეს არ უნდა გავიმეოროთ რა თქმა უნდა მაგრამ დღეს მე მინდა ვისაუბროთ აუცილებლად ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოებზე და ეს არა მხოლოდ ვიდეოებია ერთგვარი სერიალია ბავშვებისთვის, ყველა ასაკის ბავშვებისთვის. ეს შეიძლება ნახოს 1 წლის ბავშვმაც და გაჩერდეს, გაუთავებლად უყუროს და მოთხოვნილება ქონდეს. ესეთი ცნობილი გმირები შეიძლება იყვნენ სრულიად სახეშეცვლილ ფორმებში. მე რაც ვნახე, ჩემთვის ძალიან შემაწწუნებელი. ნამდვილად მაყურებელი ახლა კადრში ხედავს და ეს არის საშინელი ვიდეო, უშინაარსო ძალადობის შემცველი, რომელსაც ჩემი ახლობლის შულები 24 საათის განმავლობაში ითხოვენ და ეს არის ნამდვილად ძალადობის შემცველი ვიდეოები. რომ უყუროთ ამ ვიდეოების ციკლს აღშფოთდება. ხო აი ქურდობის წახალისება, მე რაც ვნახე ხო, ბევრი რა თქმა უნდა ვერ ვნახე, მაგრამ ქურდობის წახალისება, ძალადობის წახალისება, ეს იყო ძალიან ადვილად შეიძლება რომ ბავშვმა მიიღოს. აი ამის შესაძლებლობები არის ესენი. მოდი სანდრე ისაუბრეთ ბარამბოს კრებულზე დაკვატიჟებთ მარგალიტი და გავაგზავნოთ საუბარი. დიახ. ესე იგი მთავარი ამ ვიდეოების ხიბლი რაში არის? ბავშვებს უყვართ სპაიდერმენი, უყვართ ელზა, ეს მათი საყვარელი მულტფილმები არის, ვიცით? კოჭი პეპა. კი ბატონო. და რა არის ახლა მთავარი ამაში ერთ ვიდეოში მოქცეული არის ჯერთი სწრაფად იცვლება კადრები, რაც ბავშვს ვიცით რომ უყვარს ძალიან. არის მუსიკა, არის ეს ფერადი კოსტიუმები. ფაქტიურად ერთ ვიდეოში გვაქვს ყველაფერი ერთად, რაც ბავშვს ძალიან სიამოვნებს. ამ ვიდეოების ყურებაში მათ გამოეყოფათ ენდორფინი, რაც არის სიამოვნების წყარო. კი ბატონო. და კიდევ უნდათ, ანუ ერთგვარი ნარკოტიკის შემცველი არის ეს ვიდეოები. ანუ მარკეტინგულად გამართულია ეს ვიდეო. კი ბატონო, ანუ სპეციალურად რა თქმა უნდა და რო შეხედოთ აქვთ მილიონობით ნახვა. ანუ რო და ბავშვს ხედავს რომ ამას უყურებ და გონია რომ ბავშვს რაღაცა პრობლემა აქვს, მაგრამ როგორც კი შეხედავ ამ დეტალებს ვიდეოში, ეს მილიონებზე ადის. შესაბამისად, ყავს ამ ვიდეოებს თავისი მარკეტინგ ჯგუფი უკან, რომელიც ამაზე მუშაობს. და აი ამ ქცევების გამეორების ალბათობა რამდენად დიდია მე უკვე რეალურ ცხოვრებაში ბავშვები რასაც უყურებენ. შესაძლებელია რომ მოხდეს რაღაც დუბლირება, ანუ ამას არ გამოურიცხავთ, იმიტომ რომ ბავშვები ძალიან ადვილად სწავლობენ თავისი როლური მოდელებისგან. აბა რა უნდა ვქნა? მაგრამ ხაფარს ხო მორალი აქვს ზოგადად ამ ვიდეოებს აქვთ რაიმე მორალი ის მიხედვით პოზიტიური რაღაც კონცეფცია რეალურად რასაც მე უყურებ არ აქვს მაგრამ ჩვენ ზოგადად ამ სუპერგმირებს ბავშვები როგორც როლურ მოდელებს რა უყურებენ მათგან ანუ გმირები არიან ისინი და პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ამ გმირებს კონფლიქტის მოგვარება თუნდაც არა ამ ვიდეოებში, ფილმებშიც, ვიდეო თამაშებშიც ყოველთვის კონფლიქტის მოგვარება ხდება აგრესიით. და კეთილი იმარჯვებს ბოლოს? კი, კეთილი იმარჯვებს, მაგრამ კი, ეგ მთავარია, მაგრამ ყოველთვის კონფლიქტი მაინც აგრესიით გვარდება და ეს აგრესია ყოველთვის არის დაჯილდოებული. კი ბატონო, სიკეთით, მაგრამ ახალისებული კი ბატონო, მაინც არის აგრესია საბოლოო ჯამში. ანუ ეს იმდენად ბუნებრივი პროცესია უკვე რომ ჩვენ მაშადა დავთვით შეიძლება იყოს ასე. კი ბატონო, მაშადა დავთვით რაღაც პოზიტიურია თითქოს, მაგრამ აი სადღაცა ყველგან არის ეს აგრესიული მომენტები ჩადებული. აბა რა უნდა ვქნათ? აი როგორ უნდა აღავზარდოთ ჯანსაღი შვილი, ხوار გამოვამწყდეთ. არა, რა თქმა უნდა, აკრძალვა არ არის გზა, რა თქმა უნდა. ჩხიფოქორდოს აღარ უყურებენ. რომც ჩაუდგა მაინც აღარ დისკი მაგალითად ალბათ უფრო მაღალი ხარისხის ნაწარმი არის, ნამუშევარი, რომელზეც მუშაობს ათასობით ფსიქოლოგი და ეგ კი არა პრინცესების სტერეოტიპის დარღვევაც კი დაიწყო უკვე დისნეიმ ჩვენ ახლა უკვე ვიცით რომ აბსოლუტურად სხვანაირი ქალი ყავს დისნეის სხვანაირი გოგონა რომელიც არის უფრო ძლიერი, უფრო დამოუკიდებელი და ასე შემდეგ. სიუჟეტსაც აქ ალბათ ყველა დიდი მნიშვნელობა სიმბა თუ გვიყვარს არის ჰამლეტის კარგაზე ტრანსფორმირებული ტექსტით გაკეთებული და რაღაცას რო უყურებ ტრაქტორი და კასრი რო ელაპარაკებიან ერთმანეთს და პირი აქ და წვირი იქ ეგრე შეიძლება.
ასევე ძალიან პოპულარულია კიდევ ვიდეო, სადაც ბავშვი ხედავს თუ როგორ ხსნის სათამაშოს, მისი თანატოლი და ამასაც გაუთავებლად უყურებენ და აქ ერთი შეხედვით მავნებლური არაფერი არ არის, მაგრამ რა შეიძლება უარყოფითი შედეგი რა შეიძლება მიიღოს? ანუ აქაც იგივენაირად შინაარსობრივ მხარეს იმდენად დატვირთვა შეიძლება არ ქონდეს, ანუ აქ რატო არის ეს სიამოვნება? აქ მომოდინის მომენტი, რომ აი ხა ის გაიხსნება, იქიდან რაღაც ამო. ზუსტად ისეთი სათამაშო შეიძლება მას ქონდეს. ეს იგივე მომენტია, ბავშვი რომ მისდევს თანატოლს, რომელსაც ზუსტად იგივე სათამაშო აქვს, რაც მას, მაგრამ მაინც ის უნდა, რომელიც სხვას აქვს და შეიძლება იმაზე იჩხუბოს. ეს ძალიან ჩვეულებრივი მომენტია ნებისმიერი ბავშვის ცხოვრებაში. კი ბატონო, ანუ ეს საგანგაშო არ არის, რომ ეს ვიდეოები მას მოსწონს, მაგრამ აი ესე დოზა, რა დოზით უყურებს. 2 წლამდე როგორც თქვით, სასურველია საერთოდ არ ვაყურებინოთ. შემდეგ უბრალოდ უნდა ვაკონტროლოთ, რამდენი ხნით უყურებს ამას. და იგივენაირად ეს სიამოვნება ანიჭებს ამ ვიდეოების ყურება, მაგრამ აი პრობლემა ის არის, რომ არ თავდება ეს ვიდეოები ძალიან დიდი რაოდენობით არის. ამიტომ ხო, იმდენ საკეთებენ და შემოსავლის წყაროა ძალიან ბევრისთვის. მე ვკითხულობდი სტატიას, სადაც ეწერა, რომ ჩვენთვის ეს არის, რომ ვინც აკეთებს ამ ვიდეოებს, ძირითადი შემოსავლის წყარო საერთოდ აღარ მუშაობთ, ანუ სათამაშოების წარმოებლები მათ უხდიან თანხას, პირდაპირ უგზავნიან უფასოდ ამ სათამაშოებს და ბავშვებს დაბადების დღის ცენტრებში როსაც მიდიხარ და ეკითხებიან, რომ აი ვინ გინდათ დაგახვედროთ, აი თუ გადაიხდი რაღაცა სერვისი ესეთი, ჩამოგიყვანენ ვიღა დუტას ან ანიკოს ან ვიღაცა. ყველას უნდა მადონებში. ყველა ითხოვს 90% აი რასაც თქვენ ახსენებთ ამ ძალიან დარეხარისხის ვიდეოების ავტორებს და უნდათ რომ აი იმ ადამიანებს და იმ ძალიან პოპულარები არიან ყველგან. ანუ ეს რაც მინდა ვთქვა ვიდეო თამაშებზე და ასე შემდეგ, არა მარტო smartphone-ებზე არის ლაპარაკი, ტელევიზორიც იგივე, ანუ screen time, ყველაფერი ეს არის მაქსიმალურად შეზღუდული პატარა ბავშვებიც, იმიტომ რომ განვითარება ძირითადად ყველაზე საკვანძო საკითხები არის 2 წლამდე. შემდეგ უკვე შეგვიძლია პატარ-პატარა დოზებით მივცეთ. თუმცა ერთი მეგობარი მყავს, რომელიც ძალიან აკონტროლებს მის ბავშვის და გაჯეტის ურთიერთობას, ნამდვილად ძალიან ცოტა დროს ატარებს და მანქანაში ვსხედავთ, საცობში მოვყევით და მოკლედ საათნახევარი გავაჭედეთ და ეს პატარა ბავშვი იძახის სრული სერიოზულობით. მე ვიცი ახლა რა უნდა ვქნათ. ცხადია, ყველამ შეტრიალდით. უნდა მოვკვდეთ და ახლიდან დავიწყოთ. ანუ თამაშებში ხომ არის რომ რაღაც ერთ ეტაპზე ეს იყო მისი ყველაზე სერიოზული განცხადება, რაც უთქვას 4 წლამდე. კი მას ის დარწმუნებულია, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვკვდეთ და ეს ყველაფერი ახლიდან დავიწყოთ. ანუ ეს ბავშვმა ეს უკვე თამაშებში დარჩა, რომ შესაძლებელია. თამაშებს მივადექით და არსებობს სხვადასხვა სახის თამაში, ძალიან შეიძლება და ასევე არსებობს მე რო ვუყურებ მეშინია ბევრი თამაშის. აი ამ დროს ანუ ადამიანს ანუ ბავშვს აქვს შესაძლებლობა ბერკეტი რომ ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს ვიღაცას, თავი მოაძროს მაგალითად და ყელი გამოღადროს და ანუ აი ეს რამდენად უარყოფითად შეიძლება ძალიან ბევრი კვლევა არის ჩატარებული თამაშებთან დაკავშირებით ცოტა ურთიერთსაწინააღმდეგო. ზოგი ამბობს, რომ თამაშები ახდენს გავლენას ბავშვის აგრესიულ ქცევაზე, ზოგი აბსოლუტურად საპირისპირო შედეგებს გვაძლევს და გვეუბნება, რომ არანაირი კავშირი არ აქვს თამაშებს და ეს ერთი ფაქტორი მხოლოდ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ცალსახად ვთქვათ, არის თუ არა ეს კავშირში და სხვა ბევრი ფაქტორი არის ისეთ, როგორი მაგალითად ბავშვის გარემო პირობები, მაგალითად სახლში როგორი სიტუაცია აქვს. ამიტომ გადაჭრით, რომ ვთქვათ, ბავშვს უნდა აუგზავნოთ ვიდეო თამაშები, არ არის. ანუ 97% ამერიკელების ბავშვების თამაშობენ ვიდეო თამაშებს. და რა სარგებლობა მოაქვს ამ ვიდეო თამაშებს თუ არა? გააჩნიათ ან ვიდეო თამაშსაც როგორია? ძირითადად ეს 97% თამაშობს აგრესიულს, კი ბატონო. და ასევე საკითხავია აგრესიულში რას გულისხმობთ. შეიძლება მანქანის ტარებაც აგრესიად ჩაითვალოს, როდესაც ანუ მანქანა უნდა გადაადგოს. კი ბატონო. აგრესიული რეაქცია მამის კონფლიქტი არ შეიძლება აგრესია ჩაითვალოს. ანუ ეს კვლევები არ არის მეთოდურად იმენად გამართული, რომ ცალსახად ვთქვათ, რა შეიძლება იყოს რისკ ფაქტორი. აგრესიული რეაქცია შეიძლება ბავშვს კონდეს მაშინაც კი, როცა უეცრად მივარდები და შეაწყვეტინებ, ხო, ამის ყურებას. ანუ ძალიან ეს იმდენად არ არის ჯერ კარგად ნაკვლევი და ასევე smartphone-თან დაკავშირებით მინდოდა მე თქვა, ეს მაინც პირველი თაობა არის ჩვენი შვილები, პირველი თაობა არიან და გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ არ ვიცით როგორი ეფექტი შეიძლება იყოს. ამიტომ ჩვენ უნდა შევაფასოთ ის რისკები, უფრო მეტად, რომელთაც შეიძლება მოგვიწიოს მომავალში გამკლავება. ანუ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს, შეგვიძლია გავრისკოთ და მივცვეთ ბავშვებს თქვათ ეს smartphone-ი და თქვათ, რომ კი ბატონო, აი, გქონდეს შენ და ნახოთ რა შედეგს გამოიღებს, მაგრამ შეგვიძლია თქვათ, ავირიდოთ ეს თავიდან და დავიზღვიოთ თავი.
ზომიერებაში არის კი, ზომიერებაში და უნდა გავაკონტროლოთ, მაინც ვიცოდეთ საქმის კურსში ვიყოთ, რას უყურებენ ჩვენი ასევე შვილები. კარგი გამოსავალი ამ ვიდეოებთან არის ის, რომ ჩვენც ჩავერთოთ ამ პროცესში. აი, ცოტა უფრო დასრულ ბავშვთან, თინეიჯერთან ვკითხოთ, აი რა მოხწონს ამ თამაშში, აი ხლა რა მოხდა, შენი აზრით ეს ასე რატომ არის, ანუ დავეხმაროთ ანალიზებაში. არის რატო ჩვენც თვითონ აი ფუძფლად თუ იქნებით ჩართულები შეიძლება ჩვენც მოგვეწონოს. ხო, ჩვენც მოგვეწონოს, კი ბატონო, და კრიტიკულად შეხედონ მათაც ამ პროცესს მთლიანად. ანუ ძალიან ბევრი თამაში არის საკმაოდ ისეთი ანალიტიკურიც, როგორც თქვენ ვთქვით, ხო? განმავითარებელი, კი ბატონო, ანუ ასე ცალსახად აკრძალვა, რა თქმა უნდა, გამოსავალი არ არის. თუმცა ერთ-ერთი თამაში სკოლაში როგორც საგანი შეიტანეს, სადაც შეგვიძლია ააშენო. არა, კომპიუტერული თამაში არის, სადაც ნებისმიერი ბავშვი შედის და იქ აშენებს თავის ხელით, ანუ სივრცეს და პერსპექტივაში მას აქვს შანსი რომ დაინახოს და კი, მაინკრაფტი, ნამდვილად. სწორედ სკოლის საგანია უკვე, ასე რომ არც ისე ცუდია ეს ჩვენი გაჯეტი, როგორც უკვე ჩვენი ცხოვრების ნაწილია, ამას ვერსად ვერ გავექცევით, უნდა შევეგუოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ დოზები და რა თქმა უნდა time management-ი არის აუცილებელი. კი ბატონო, უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ თქვა კვირის დღეებში შეიძლება კონდეს მხოლოდ აი 9 საათი, აი განსაზღვრულად 6-დან 7-ის 9-მდე, მაგალითად შაბათ-კვირას მხოლოდ 1 საათი აქედან აქამდე და აუცილებელია რომ ჩვენც ვიყოთ მაგალითები ბავშვებისთვის. და კიდევ ერთი რაღაც ქართული მშობლები არ ითვალისწინებენ ყველა ანიმაციას და ფილმს ასაკობრივი ცენზი აწერია. ჯობია დავხედოთ რას უყურებს და მხოლოდ შემდეგ ჩავდეთ. რას გეუბნება ხოლმე შენი შვილი მობილოს რო აიღებ ხელში? აი ახლა მეც ავიღებ, თუ შენ არ დადება და მეც თამაშია. ბავშვებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთან ურთიერთობა. ჩვენ უნდა მივცეთ მაგალითად ჩვენ შვილებს ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა თამარ. ჩვენ მივცეთ მაგალითი ბავშვებს ვაკონტროლოთ რას უყურებენ კომპიუტერში.